დავიწყო. აი მღერ. ხო. დაიწყო. ჰეიო. მაკლებო. ჰეიო, ყმაწულებო, ჰეიო. ой, და ეს ანახე, ეს ბიჭი ანახე. კაი ხანი აღარ ხანი გამოჩენილი. ხანი აღარ ყოფილვარ. აბა, მგონი 1000 წლის შემდეგ აღარ ყოფილ ხარ რა. ხო, ბიჭო. მაგის მერე? რაც არ გინდა. ლეც საღამო ხანია. მივდივარ, თაზე უნდა ავიდეთ და ღამე გავათენოთ. გავათენოთ რა, დავიძინოთ ოღონდ ღამე აქ ვიქნებით რა. მოხდებით ტყეში. მოდი იმთას განახებთ. ხო გადაღებული, წყარი რო შევწვით. ხო, აი მთა არის, აი ვიყავით. კი, მაგრამ მანდა ეხლა არა ვარ. ეხლა ვარ. არ ჩანს რა, მოკლედ ცნობილი მთაა, იქ ნამყოფები ვართ. მე და ლუკა ვიყავით ერთხელ. ლუკა რამდენზეა სიმაღლე? ვის 1400. 1400 მეტრი. კი, ნამდვილად. კი, მან დავალთ მოკლედ 1500 მეტრზე. გავშვიდით ყველაფერს. აი, ეს დანგრეული კრესზე რო. ხო, და არ ვიცი გზას რამდენად გადავიღებს, იმიტომ რომ ცნობილი გზაა ისე. მაგრამ ეხლა მაშინ იყო ზამთარი იყო. ხო, ნუ მაშინ ზამთარი იყო. შემოდგომა ზამთრის იყო. ხო, მართალია. არა სიმწარე. ჩვენ რა შეგვიძლია? აქა-იქა რა. სხვა გზა არაა. კი, ის იქნება ყველაფერი. რა. ხო და გავუყვეთ მოკლედ. წყალის ასავსები გვაქვს, იქ ავავსებ სადღაც. და ნენელა ავალთ. საოცრება. აი ესეთი საჩუქარი. ნახე რა წნევით მოხე. მაგარი წნევით მოაქვს ბიჭო. აი სხვა რაიონებად იმას ნახე რა არის. მონაშკე ვიცმოდის რომ გაგრიგდეს. თან აქ მზი არის, ჩრდილი არ უდგება. და ესეთი დიდი აშხავი. აქ წინაზე რა ვიყავით, ტოტი ქონდა. აქ პატარაზე ასხავდა. ისეთი წნევა აქვს ეხლა. ტოტი არ ქონდა. ქონდა 100%. გეუბნები. განა მაშინ რომ ბოლოს რო ვიყავი. ტოტი გამოვაგდო და ძალიან მაგარი წნევა აქვს. დაბრაცი ბესმის ფრიდალი. როგორ ასხავს ყველაფერი ერთად. მოკლედ დაუდექით ამ გზას რა. აუ, რა კაი. ალბათ 1 საათ ნახევარში ავართ. კი, სიგრილი. და ვიბანაოთ ყველა ვარიანტში. რა ხდება? ბიჭო. კაი, ნახევარი საათი. გაუჩერებლად დავდივართ. და რა? დაბლოდება რა. ცოტა. კილომეტრი ნახევარი გავიარეთ, 2 კილომეტრი. სამაგერად სულ აღმართია. ზაგოთ იქიდან ნახევარი საათი ჩასვლა. წუთ შესვენება გვაქვს. აგი რა. აი ეს ტყეში ვართ. გზიდან გადავუხვიეთ. ხო, თავიდა. ხო, მაგრამ მე რეგზაზე. ნუ წუნებ ხა. გადმოვით აქეთ სანაპიროზე. მარცხნივ. ეხლა აქეთ აი ესე აუყვებით და ყველაფერი იგზე იქნება. ვანი გზა აგვერია. არა. აი ესეთი ტყე გვაქვს აქ. აი გზა. გინდო და გზა. მიიღე გზა. გზა რე? ო. წერვალზე ვართ. რა გამოჩნდა, ვაი? რა გაინახე? კონი ცოტა ქვევით არის და დაიცა. შანსი არა. ამოვედით. სხვა ადგილია, მაგრამ აგერ აქ სადაც იქ ვიყავით, იქა და იქა. დავცემთ კარავს აქ დავცემთ. ბიჭო, არ ვიცი როგორ, მაგრამ იმ ადგილას ვერ მივედით. რაც გეგმაში იყო. ალბათ ფოთლებმა ხელი შეგვიშალა და დიდ მობალახმი, მაგრამ ცოტა გზა აგვერია. რატის ბარი უგებს მეორე ტაიმია. ვისო. კაი, დავიწყოთ ახლა ნელ-ნელა მზადებას.
და თანდათან განახებთ როგორ უშლით, როგორ უკეცავთ და ასე შემდეგ. აბა წავიდა. ცეცხლი ავანთეთ. აქეთ ესენი გავშალეთ. და პონჩოსაც გავუკიდეთ, ეს ნახეთ. შეიძლება ხეს დავარ. ოღონდ ნახეთ. შეხედეთ. საშინელება. უშენ. პურა ბოლია, ცოტა მერი შეხედე დაამი. მოკლედ რო გავუშლით პონჩოს, გავუშლით რა ლუკამ უნდა გაშალოს. განახებთ მაგასაც როგორ იქნება რა. აი ესე გამოიყურება, ტოტები ავაცადეთ ქვევიდან, რო არ დაზიანდეს ეწოლები. ძირსაგებები. შალიე. და საღამოს ცეცხლს მიუჯდებით. აუ, მეც კარგა გარტყა. ზეფირებით და ასე შემდეგ. ოიზე ზეფირი, ხო. მალე იქნება. ბოლოთ. მალე იქნება. ხო, აქ უკან გავუშალეთ. არ ჩანს ეგრე. დილით ვანა. და ხვალ დილით განახებთ, თუ გავიგუძეთ და მშვიდობით გავიგუძეთ ყველაფერი. აი მე რაზე დაჭდაწვეტიანზე. არის ყუთი. ხო და კიდო კაი. ხვალ დილით განახებთ, მოკლედ ყველაფერს, ახლა ღამეა. ეხა ეგ ანახე. მოვამზადეთ. ეხა თანაც გავაკეთებთ სარდელში უწოთ და იზანა საწერია ჩემი. და მე მარშმელოუზე ვიკაიფ. მოკლედ რა. საშიში ისტორიას მოყვებით. და ამაღამ გავათენებთ. ეგ პოლიც წამოიღე. არ ვიცი. წესი დავიძინებთ რა, შევეცვლებით რეგულირობით, შეშა გვაქვს. ძალიან ბევრი შეშა უნდა მოიმარაგოთ, რომ ჯობია დაგჭეთ ვიდრე დაგაკლეთ. და ჩვენ ასე ვქენით. ცული სად არის ჩემი? აი აქ ეგ ესეც აი. აი ეს რატო აგდებს ეცულებს? არ ვიცი რატო აგდებ რა. მომანათე რა, ბარემ უთხრა. ყველაფერი და კაი მოკლედ ხვალ თუ გავიგუძეთ და ჯამთელად ვიყავით ყველა. არა. მოკლედ ხვალამდე რა. გათენდა. ბიჭო მეორე კაუჭი ვიპოვე, აგე უფრო კაიო, რა გჭირს? რა, ორი ცალი ესა და კიდე რა. ორი რაც მინდა, ბიჭო, ერთი ცალია საკმარისი. ერთი ბიჭო. რა ერთი როგორ? გათენდა მოკლედ. შეიძლება დაკეთებ მაგას უიტყარი. ჩუმათი ყავია. წადებს წავთ. და დილიდან მშივრები, გამენათემები. აგერ. ნუ ატყვევ, ნათქვამი არა. ჩვენ გავატენ, დავაძინათ. ხო, ნუ ამაძინა ჩვენ. ჩვენ ვინ დაგვაძინა, ზოგმა პირის გარმონიო, ზოგმა წყალი მოიძია წყალი ხიდანო. ჩვენ არა ვინ დაგვაძინა. არა მეგებს მოწყობდი იქ და ეს მოდი გაწიო, ამაზე საკუთი ყო. ლუკა, ამოიღე დაუკარე რა საქორწილოა. არ გამოვა რა. კოპირაიტი არ გაიგე, ამის შესრულება მოიცი. აუ, რამდენი კოღო იყო დამტანჯეს შემი. აქედან დასკვნა. რა. ეში, კარვის გარეშე არ წახვიდეთ. გარში არ უნდა გაათენა. რა თუ იქნე ჩამოსაკი. შემჭამეს ბიჭო. იმასაც არ. აი, დამაჯდებოდა. რომესაც ჩამეფრინდა რამდენიმე ჩემი გარი. და ეს ეგ არ ვიცი რას რა აქვს, მაგრამ აუ, ყველაფერი ისე სახე მეფხანები. თავზე რო დაგვათენდა, 2 დღე ზედიზე თავზე გვათენდება რა. სახეზე მკვენდნენ მარტო. გუშინ ესე მოდის. სათევზაოთ ტყეში. ხელებს ამალავდი. ამერ დაიწყო. მე მქონდა შეკრული რა. რა. დავიგძინე როგორც ახალი. ხოდა ეს კოღოები ხმახო აქვს რაღაცა და არა, კარგად იმას კენა. ეს ამ კოღოებს მოვიტყმა რა. დამტანჯეს რა, ბოლოს დავიღალე და გავიშალე ყურებზე მოვიფარა. ეგა გამოსავალი ეგა. აი მერიანაში ხარეულია. რა, ეს დავალა. სახლი. სახლს განახებთ მე დავალაგებ ცოტას ამ. გამერე განახებთ ზოგადად. როგორ გავშალეთ და რაღაცეები განახებთ. აი, ახლა შევჭამ ცოტას ამ. ძალიან გიჭირს წყალი. არც გაწმდა. გიორგი ჩავა. წყალი ბევრი ქონდა არა და გიორგი ხელში ჩავა.
9 ვქონდა. კაი, წავედი ჭამე. დაუპურდეთ მოკლედ. მოიცო, ყველა ზოგადად. აი, მე და გიო უნდა თქვა. ლუკა, შენ აუხსნი თუ უბრალოდ ვანახო, დაალაგო. დაალაგება უნდა, კაი რა, აი. აი რა. ორი პონჩო გადამული. ამის ქვეშ წესი და რიგით უნდა იყოს გათვლილი იყოს სიმყუდროებზე. თენთი და წვიმა არ ჩავა რა. მაშინ. ამ წვიმა ჩავა. რა ჩავა, მოდი ვაკ. მოდი განახო, ეგრე. ეს არის ბოლო პირი. პირველი პირი არის იქით მხარეს. ერთ გიორგის ესხმევა წვიმა. მოიცა ერთ კვანძზე. მე მშრალი ვარ და აქეთ უკვე მე რაც დარჩა დაიჭიმა და გახდა ესეთი. შეგნიკი რო გწოდნო და წამოვიღებდით ორ ძირსაგებს, იმიტომ რომ მაინც ორ-ორი ვეცლებოდით რა ჩვენ. ანუ ჩვენ რო ავდექით თქვენ დაწექით და მე რა იმაზე რაღაცები მელა. აი რა სისულელი. აი რა. 4 საათია აქ ვზივარ. რატო ზიხარ? მე არ ვიყავი. და აი იქ მე მანდ არ ვიყავი. მელა იყო 100%. იმიტომ რომ მივანათე რა არგერა, ანათამეთქი ორი თვალი აქვს მელას. რა ფერი? პატარა თავი აქვს, აი ესეთი რაღაცა. იმიტომ რომ აი ექვე დაღმართზე. გეუბნები არის მე, იყო მეთქი რა. მიდი რა. გუშინ აიმანაც კუმოდა დაღმართზე. როდის გუშინ? გუშინ ახარო ყოფილი. შენ არის. პირველი ის იყო ღამე რა, ჩემთვის ტყეში. თან ესე ტყეში რა. თან თენთის და კარვის გარეშე რა ვე. ვთქვათ რომ აი ეს თენთია. არა, ეს ფარანი ქონდა. არა, თენთი. თენთს ასეზე. თენთი არის რაც გვაქვს. რეალურად ეგაა თენთი. რა გვაქვს? კარავი არის უკვე აი ძალიან დიდი იქ რო იყო. ვიცი მას რა. თენთი ამას ქვია წყალგამომწერი. აი რა, ეგ არაა თენთი. მოკლედ თავბარგდით, აგერ აქ აღარაფერია ეს ლუკა. როგორიც იყო ისე დავტოვეთ. აქ ცეცხლი იყო, აღარა. კი. საგულ მოიცა ეგ ვთქვათ კი. საგულდაგულ ჩავაქრეთ. მიწა დაეყარა და წყალი დაესხა. თუ წყალი აქვს შეგიძლიათ მარტო მიწა დააყაროთ და მე თქვენ კრეატიულობაზე იყოს. ასე მოიწა. თავარია 100% ჩაქეთ, მithumetes ზაფხული არის და ხო, ზაფხულში და იმას მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, რომ ველურ გარემოში რომ მიდიხართ და ცეცხლს ანათებთ, ისევ ისე დატოვოთ, როგორც მანამდე იყო. სანამ თქვენ მიხვიდოდით რა. იმიტომ რომ ეხლა აქ არაფერი ეტყობა, ეხლა შეიძლება ვიცოდეთ სადაა, მაგრამ მეორედ აქ რომ ამოვართ. შანსი არაა. სადაც ნაცეცხლარია, სადაც ხშირად დადის ხალხი. იქ ნაცეცხლარზე უნდა დაანთოთ. ხო, სადაც ხშირია, სიარება, ხო. რამე ჯადგეს გავხდით. აი, ეს იგი. გავეშვით ეხლა რა. სად დაეშვი, ნახე. თქვენ მანამდე გამოიწერეთ და დაალაიქეთ. ჩვენ კიდე წავედით, გავიდეთ. ყიდან. აბარა. ნაგავი. რასაც დაგდება წაიგეთ ხოლმე. არ დატოვა. ეს არის ჟირაფი, ბიჭო. ჟირაფი, შეხი. ჩემი კაი. აუ, ეგეთი მარტო ვიდეოში. ჟირაფი, ჩემი კაი. აბა წავედით. მეც მინდა, იქ მესამეც მაგის იყო არ არის. ოპ. აი და გაჭე. ატრაქციონები ვიცა. ჩამოვედი მდინარემდე, როგორც იქნა. აქედან კი უკვე ახლოსა ვარ რა. აქ რა კაი დაგუებულია, ხო არ ჩავიდე. არა. ნახე რა მაგარია. მე ვერ ჩავართ რა. წადი კაი. დავსველდები. ხა შევიტეხავ. იქ ნახე ეს არა. ვიდე, იმიტომ რომ გზით მივდივარ ხოლმე და ეხლა გზას ავცილ სადღაც. ყველგან ჩანიშნე. ორდინატები არა. წადი ეგრევე რა. მიდი. აგებიტო ისე.
რო კიდია ხოლმე რა აქ დავდივართ ხოლმე კიდე კიდია ამას ესე იგი აქ ძალიან გაზრდილია აქ ყოფილვარ რა ეს სამი აქ ის იყო ფართობი იყო ჩაირეცა ბიჭო აქ ის იყო აი ეს აი არა ეს ხო არა ჩემი გაცლილი ისინია გე ეს არის ბიჭო აი უგავთანა გამოიყო ჩემი მე რამდენად შევხვით შეხედე კიდე ცოცხალია მაშინ როგორ ჩამოვაგდე და მაშინ და თან ვლოგების გადაღება დაწყებული არ იყო ჩემი კაი ანუ ახლოს ვარ რა აი თმის ძილი ვარ ჩამოვედი გზაზე დასტავოდი სასოფლო ნუ აქედან უკვე დაახლოებით 9 საათის ან უფრო ცოტა დროის ავალია რა უკვე მივედი თითქმის ხო მოკლედ მე გიო ლუკა და რიკი მადლობა რომ უყურებით ეს იყო ჩვენი პირველი ორდღიანი ლაშქრობა და ახალი გამოცდილება მოკლედ და დიდი ალბათობით გაგრძელდება რა ორდღიანები თან უფრო მზად ვიქნებით შემდეგისთვის კიდევ ერთხელ მადლობა გამოიწერეთ დაალაიქეთ ორი კომენტარი დატოვეთ ინსტაგრამი YouTube გეიმინგ არხი და ასე შემდეგ რა ყველაფერი მოკლედ დროებით შევხვდებით შემდეგ ვიდეოში აბაჰე რიკი რა